არ შეიძლება ეს ერთი ხელის მოსმით აღარ არსებობდეს და ყველამ უნდა გააკეთოს ყველაფერი. ძალიან სასიამოვნოა ის, რომ სახელმწიფო არის ჩართული ამ ყველაფერში, გუშინ გვიან ღამით იყო ჩასული. აქ საფათო ჩაწოდება, დარტყმა და 1-0. რაიცი არის გატანილი გოლის ავტორი და მე-16 წუთია თუ არ ხდები დევანდელის შეხვედრის და რაიცი არის პირველი გატანილი გოლის ავტორი დევანდელის შეხვედრაში. Ver mitsqa ik jabadvali chatsodebis shemdeg gaikheda Georgi Merebashvili agotsit rbili chatsodeba romeli tsesidarigit upro jabaze iqo gatuli jaba ver mitsqa sigmidan marjmidan zalen kargat cheichra graitsi ari magram sagutari komagis tsinashi ai am adamianebis tsinashi tsutsat kargia rom es kadria aqt ratkomonda pasqusgebloba imis rom itamashon da tkevonda shekhodra tarmatebi daastrugon da chempionatis ძალიან კარგი სეზონი, გამარჯვები დაასრულა. ჯაბადვალი და 2-0. ჯაბადვალი და 2-0 ძალიან სწრაფად. ვალი გატანილი გოლის ავტორი, ორ წუთში ჯაბადვალმა კიდევ ერთი გოლი გაიტანა. ამჯერად უკვე მისი საიუბილეო მიმდინარე ჩემპიონატში მეოცე და თუ ჯერ ყველაფერი წინ არის 22 გოლთან ბევრი არაფერი აშორებს ჯაბადვალს. დღეს ისეთი მატჩია ყველაფერი შეიძლება. ბაბუნაშვილი ბურთით. საფათო ერთი დემელი ერთი ერთზე დაარტყა და გაიტანა ყოჩახ. ყოჩახ ბოტი დემელი გაუტანა დინამოს 2-1 გახდა ანგარიში. მე 40 წუთზე ფაქტობრივად ეს კარგი გადაცემა გამოიყენა დემელმა. გავიდა 1-1-ზე აჯობა გლიშიც დაარტყა და ლორიას სტადიონზე ძალიან ბევრი გუნდს და ძალიან ბევრი გუნდის ფეხბურთს უჭირს თამაში, რადგანაც აქ ცოტა განსხვავებული აურა არის. ეს აქ საფეხბურთო ერიში დარტყმა და 3-1. 3-1 ანგარიში კიდევ ერთხელ შეიცვალა უსტარიცი გატანილი გოლის ავტორი. და უსტარიცის სადებიუტო გოლი დინამოში. ამეორებით აი ახლო მანძილი და თავს ხელსაბამს არავინ აუჩი და თავი ზუსტად ფეგურთელები მაგრამ დაკარგეს და სწრაფი კონტრერში შანსი დვალი მერებაშვილი ხუთნი არიან დინამოელები უნდა გამოიყენონ ალბათ ეს შანსი შეიძლება ეხა ჩაწოდება არის საჭირო მერებაშვილი რეებს აკეთებს და გრაიციარმა უნდა გაიტანოს ასეც არის გრაიციარი გატანილი გოლის ავტორი ახლო მანძილიდან გრაიცი არის გატანილი გოლის ავტორი. ბაში და ერთადერთი ჰეტრიკი მეორე ეტაპზე იყო აკაკი მიკუჩაძისა, რომელიც სიონის შემადგენლობაში თამაშობდა, სწორედ ამ გუნდის შემადგენლობაში გაიტანა 3 გოლი. ჩაწოდება და კიდევ ერთი გოლი ეს ჩისკოა. ეს ჩისკოა ჯაბადვალის. გაწოდების შემდეგ მერებაშვილი ჯაბადვალი კარგად აგრძელებს ამ შეტევას და ჩისკოს 23 გოლი ზავენ დინამოს ფეხბურთელები კოტო ძალიან სწრაფად მიიწევს თვითონ შევიდა საჯარიმოში გაითამაშა ბურთი დაარტყა მეკარემ და ჩისკოს კიდევ ერთი გოლი 6-1 ეს კიდევ ერთი რიგით 24 გოლი მიმდინარე ჩემპიონატში და მორიგი დუბლი. ჩისკოსი 6 გოლი ჩემპიონატში, 6 დუბლი ერთ ჩემპიონატში, მე მგონი საკმაოდ კარგია, პლუს ამას ერთი ჰეტრიკი.